აბასთუმანში არის ცეცხლის კერა, ეს არ არის ისეთი მასშტაბური, როგორიც იყო ბორჯომის ხეობაში. მიმდინარეობს აქტიური სამუშაოები გუშინ საღამოს დამირეკა პრეზიდენტმა პოროშენკომ და შემოგთავაზა თვითმფრინავის გამოგზავნა. როგორც ვიცი, გზაშია თვითმფრინავი და სულ ახლო მომავალში შემოვა, რისთვისაც რა თქმა უნდა მინდა დიდი მადლობა გადაუხადო მას. ჩვენ ასევე სავარაუდოდ გვექნება ვერტმფრენი აზერბაიჯანიდან, ასევე მინდა რომ აზერბაიჯანის პრეზიდენტს გადაუხადო მადლობა არამარტო ამ დახმარებისთვის, არამედ წინა პერიოდშიც მათი ავიაცია ჩვენ გამოვიყენეთ და ვფიქრობთ, რომ ასეთი მოვლენების დროს ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონული თანამშრომლობა საგანგებო სიტუაციების კუთხით.